თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის სახსაყდრებიდან 46 წლის თავისადმი მიძღვნილის ხდომა გაიმართა. ღონისძიება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ გახსნა. მან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღი მიულოცა და საქართველოს ეკლესიის მეთაურის ღვაწლზე ისაუბრა. პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ ღონისძიების მონაწილეებსა და სტუმრებს დღევანდელი დღისთვის მადლობა გადაუხადა. კონფერენციაზე მოხსენებები წარადგინეს მანგლისისა და თეთრიწყაროს მიტროპოლიტმა, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორმა პროფესორმა ანანია ჯაფარიძემ, ისტორიისა და თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა პროფესორმა სერგო ვარდოსანიძემ და გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსმა, ფილოლოგიისა და თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა პროფესორმა ედი შერჭელიძემ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის ღვაწლი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის გამოწვევები 1967-1990 წლებში, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის ღვაწლი ძველი ქართული ლიტურგიული ძეგლების შესწავლის საქმეში. ამ თემებზე მომხსენებლებმა ისაუბრეს. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდნენ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ლიტურგიკის ლექტორი, ფილოლოგიისა და თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი დეკანოზი ბიძინა გუნია, თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ლიტურგიკისა და სამოძღვრო ღვთისმეტყველების კათედრის გამგე არქიდიაკონი დემეტრე დავითაშვილი, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პროფესორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი გვანცა კოპლატაძე და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის ხელმძღვანელი პროფესორი ლელა ხაჩიძე. თითოეული გამომსვლელი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღებს ულოცავდა და საქართველოს ეკლესიის მეთაურის უდიდეს ღვაწლზე ამახვილებდა ყურადღებას. ღონისძიებას თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პროფესორ მასწავლებლები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. დღეს სასულიერო აკადემიაში ჩატარდა ძალზე მნიშვნელოვანი კონფერენცია, ესწრებოდნენ პროფესორ მასწავლებლები, პედაგოგები, სტუდენტების გამორჩეული ნაწილი, მნიშვნელოვანი მოღვაწეები და ესე იგი აქ მე მქონდა პატივი, რომ გამოსულიყავი მოხსენებით, რა თქმა უნდა შევევედრეთ ჩვენ უფალ ღმერთს, ჩვენი პატრიარქის დიდი სიცოცხლე, მისი ღვაწლის, ესე იგი წარმოუდგენელია, რომ ვინმე ესე შეძლოს მისი ღვაწლის სრულად აღნიშვნა, შევეცადეთ ჩვენ რაღაც გვეთქვა მის შესახებ და განსაკუთრებით მივუთითეთ ერთი, რაც შეიძლება ითქვას, რომ ნაკლებად იცის დღევანდელმა ქართულმა საზოგადოება, რომ ჩვენი პატრიარქი არის უახლოესი, თანამედროვე, ყველაზე თანამედროვე ქართული ისტორიოგრაფიის ფუძემდებელი. წარმოუდგენელი მე ახლა ვაჩვენე იქ დოკუმენტები, ჩვენი პატრიარქის გამოცემული ბრძანებები, ეპისტოლეები, ესე იგი მე ჩვენი სინოდის ესე იგი დადგენილებები იურისდიქციის საზღვრებთან დაკავშირებით. აი თქვენ იცით, რომ ჩვენ პატრიარქმა ინება და შეძლო, რომ ჩვენ ეკლესიას ესე იგი ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალი აღიარებული იქნა და დააგვირგვინა ავტოკეფალური მოძრობა, მაგრამ მე დაიწყო უფრო მძიმე სხვა ესე იგი პროცესი, ეს არის ჩვენი იურისდიქციის საზღვრებს გვედავებიან ახლა, ესე იგი სეპარატისტები განსაკუთრებით აფხაზეთში, ესე იგი ცხინვალის რეგიონში, ასე გამოჩნდა კიდე სხვა მეზობელი ესე იგი ქვეყნებიც, ესე იგი გვედავებიან მაგალითად აფხაზეთი სეპარატისტები, რომ დასავლეთ საქართველო იყო თითქოს ესე იგი კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში და თქვენ კონსტანტინოპოლს, რომ ისევ დასავლეთ საქართველო უნდა იყოს თქვენს იურისდიქციაში, მათ შორის აფხაზეთის, და უთითებენ ქართულ მეცნიერების ნაშრომებს და ესე იგი ეს მოხდა შეცდომა მე-20 საუკუნეში, ესაა ძველი ქართული ისტორიოგრაფიაში ეს იყო სწორად ესე განხილული, მაგრამ მე-20 საუკუნეში მოხდა შეცდომა და ჩათვალეს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს ლაზიკის ეპარქიის კათედრები თითქოს და მდებარეობდნენ დასავლეთ საქართველოში, კერძოდ თითქოს როდოპოლისის კათედრა იყო ვარციხეში, თქვათ პეტრას კათედრა იყო ციხისძირში, საისინის ცაეში და ასე შემდგომ, და ეს არის იყო არასწორად ჩვენ ესე იგი პატრიარქმა და ჩვენ დაგვავალა რეალური ის ისე მოქმედ კომისიას ვიმუშავეთ, წიგნებს დავდეთ, დავწერეთ პატრიარქის უხარო და ძალზე და ისე გამოწმობდა პირადად, უნდა რომ ასე ქსნეუნდლეში კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს ლაზიკის ეპარქია მოიცავდა არა დასავლეთ საქართველოს, არამედ ისტორიულ სამხრეთ დასავლეთ საქართველოს, რომელსაც დღეს ეწოდება ლაზისტანი, ანუ როდოპოლისის კათედრა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს მდებარეობდა არა ვარციხეში დასავლეთ საქართველოში, არამედ მდებარეობდა სადაც დღეს სუმელას მონასტერი არის, აი დაახლოებით იქა. სიგანა
რაც კათედრა მდებარეობდა დასავლეთ საქართველოში, არა მდებარეობდა დღეს არის ქალაქი გუმუშხანე, ძალიან ცნობილი ქალაქი, არგეოპოლისი ერქვა ძველად, ანუ ვერცხლის ქალაქი, აი სწორედ იმ რეგიონში არის. Და ასე შემდგომ, თქვათ, პეტრას კათედრა მდებარეობდა რაზგვის პირზე, კათედრა, არა მე თეებში ბაიბურთან ახლოს და ასე შემდგომ, ანუ ესე არავეთ არის ესე არ მომხდარა ისე რომ თითქოს დასავლეთ საქართველოს იყო კონსტანტინოპოლის იურიდიციაში მეოთხე და მეოთხე საუკუნემდე და ამით საფუძველი ეცლება რას? ესე იგი სეპარატისტების ამ მოცნებას და სეპარატისტების ვარაუდებს, ესე რომ ცდილობენ შეიყვანონ შეცდომაში კონსტანტინოპოლის საპატრიარქო. ამას ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს. ასე რომ დღეს შევეხეთ თქო ალბანეთის საკათალიკოსოს. ესე თითქოს მოიცავდა კახეთს, ეს არ არის სწორი, ახლა მე დღეს აღარ გავავრცელებ და თითქოს ბოდბეც და დავით გარეჯაც და თითქოს გურჯაანის და საინგლოს ეკლესიები თითქოს ალბანეთის საკათალიკოსო შედიოდა, ეს არის ყველაფერი არასწორი. ამაზე ესე გამოშავა პატრიარქმა, დავედეთ შენ წიგნი, ქვე ალბანეთის საკათალიკოსო, ესა წიგნი, მთლიანი წიგნი და ეგ არის ესე იგი ბევრი გამოკლევა ძალზე, რომ სინამდვილეში მთავარი საყრდენი თითქოს არის პლინიუსი, პლინიუსის ცნობა, რომ ესე იგი იბერიისა და ალბანეთის საზღვარი თითქოს იყო ალაზანი და მაშინ გამოდის, რომ ახლაც თელავამდე აღწევდა, არა, ალა იყო არა ალაზანი, არამედ იყო გიშის წყალი, რომელიც გამოდიოდა მთებში, როგორც პლინიუსი წერს, და უერთებოდა მტკვარს, ანუ მტკვარს იქვე ახლოს, ალაზანი ესე გიშის წყალთან ახლოს, მეორე მდინარე ესე იგი უერთება, მტკვარს სწორედ იქ გადიოდა, იქ იყო კახეთის საზღვრები, ესე მე-17 საუკუნეშიც კი, ასე რომ არავით არის ალბანეთის საკათალიკოსო არ მოიცავდა კახეთს, ეს არ არის სწორი თეორია. და ასე კიდევ უამრავი, თქვა, მინდა ეს გავიღოთ ალანია, თითქოს ეს იყო ალანია. და ასე რომ ზალზები, ასე რომ იმის თქვა მინდა, რომ ჩვენი უწმინდესი პატრიარქი არის ყველაზე უახლოესი თანამედროვე ისტორიოგრაფიის ფუძემდებელი. დღეს თბილისის სასულიერო აკადემიაში ერთგვარი შემაჯამებელი კონფერენცია ტარდება, სადაც წარმოჩინდება სულიერ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მართლაზე შეუფასებელი ღვაწლი ყველა მიმართულებით. განსაკუთრებით ეს მის მოღვაწეობას ეხება, რა თქმა უნდა, სასულიერო სფეროში და არა მარტო სახელმწიფოსთან ურთიერთობის, ახალგაზრდებზე ზრუნვის, სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებთან ურთიერთობის და მრავალი სხვა. განსაკუთრებით აღნიშნეს ღირსია ეს მიღწევები, რასაც სულიერ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით მიაღწია თბილისის სასულიერო აკადემიამ და სემინარიამ, რომელიც სწორედ რომ მისი დაარსებული გახლავთ და გარკვეულწილად აქ წარმოჩინდება და მოხსენებებში ის მიღწევები, რომლითაც იამაყებდა, დარწმუნებული ვარ, წამყვანი მსოფლიო ქვეყნების სასწავლებლები და ის გამოცემები, რომლის მრავალელოვანია. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ბიბლია პოლიგლოტა, რომელიც ერთგვარი სულიერი მწვერვალია სასულიერო აკადემიის მოღვაწეობისა. ამ გამოცემას ხელმძღვანელობს ბატონი ედიშერ ჭელიძე, ეს იქნება უნიკალური ესე იგი ნაშრომი, რამოდენიმე ტომი უკვე გამოცემულია. განსაკუთრებულად და ეკლესიის სიახში დიდი მნიშვნელობის მოვლენა არის, იმიტომ რომ ჩვენი უწმინდესი პატრიარქის აღსაყდრებიდან 56 წლის თავსზე იმობთ, მისი დაბადებიდან 91 წლის თავის დღესასწაული ახლოვდება. სასულიერო აკადემია სემინარია, რომელიც ჩვენი უწმინდესი პატრიარქის მიერაა დაფუძნებული, უკვე რამოდენიმე კვირიან ღონისძიებას კონფერენციების სახით, სამეცნიერო კონფერენციების სახით ვატარებთ. დიდი სიყვარულით და სითბოთი პატივისცემით ამოგზალებით მინდა მივულოს, რომ ჩვენ უწმინდესი პატრიარქს, ჩვენ სულიერ მამას, ეკლესიის საჭეთხობებს და ჩვენი ერის ბურს, მისი აღსაყდრების დღესასწაული, დიდხანს ჯანმრთელის სიცოცხლე უსურვოთ. ხანგრძლივი მოღვაწეობა, მისი ბრძოლი, შორშოტანული ეს მოღვაწეობა დიდხანს არ მოგუშაროს, დაგვილოცოს და ჯანმრთელად გვიმყოფოს. შევთხოვთ უფალს, რომ აი მისი წყემსთავრული მოღვაწეობის ჯანს, როგორც თვითონ მზანებდა, გაერთიანდეს ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა, ასევე გაერთიანდეს ქართველი კაცი თავის თავში, თავისი ფიქრით, სიტყვით, საქმით, თავის მოყვასთან გაერთიანდეს, ღმერთთან გაერთიანდეს და როგორც უწმინდესი ბრძანებს, ამის შემდეგ ჩვენი მომრევი არავინ არ იქნება და ჩვენი ქვეყანაც გაგვიერთიანდება. დიდხანს ჩათელად გვიმყოფოს ჩვენი უწმინდესი პატრიარქი. გვინდა გამოვხატოთ ჩვენი მადლიერება მისი უწმინდესობის და უნეტარესობის მიმართ. ეს სავსებით ბუნებრივია, იმიტომ რომ თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია თავის მოღვაწეობას, თავის არსებობას 1963 წლიდან როგორც სასულიერო სემინარია, ხოლო 1988 წლიდან როგორც სასულიერო აკადემია თავის ამ მოღვაწეობას უკავშირებს
მის უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის სახელს მოგეხსენებათ. პატრიარქი გახლდათ როგორც ხუმაფხაზეთის ჯერ ბათუმშემოქმედელი, ხოლო შემდეგ ხუმაფხაზეთის ეპარქიის მმართველი, ცხეთის სასულიერო სემინარიის რექტორი, ხოლო 1988 წელს სწორედ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ლოცვაკურთხევით გაიხსნა თბილისში სასულიერო აკადემია. და ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენებთ პატრიარქის აღსაყდრებიდან დღემდე განვლილ პერიოდს, რა სირთულეებთან, წინააღმდეგობებთან იყო იგი დაკავშირებული, მაგრამ რა გაკეთდა 46 წლის მანძილზე. რასაკვირველია, ეს კონფერენცია, ერთდღიანი კონფერენცია, სრულად ვერ მოიცავს ყველა იმ საკითხს, რაც დაკავშირებულია პატრიარქის მოღვაწეობასთან. მე უბრალოდ ორი სიტყვით ვიტყვი. 1967 წელს საქართველოს ეკლესია შეხვდა შვიდი მართველი მღვდელმთავრით, 15 ეპარქიით, მაგრამ ამ შვიდი მართველი მღვდელმთავრიდან ხუთი თბილისში და ფაქტიურად როგორც ეკლესიის წინამძღვარი და არა როგორც ეპარქიის მართველი. ხოლო 50 ეკლესიით და სამლოცველო სახლით და 70 სასულიერო პირით. და დღეს შეიძლება ვთქვათ ამ მხრივ რა სიტუაცია გვაქვს. 3500-მდე სასულიერო პირი და 2000-ზე მეტი ეკლესია მონასტერი. 77 წელს, როდესაც პატრიარქმა დაიწყო თავისი მოღვაწეობა, აი ეს ბანკეტი, რომელიც გამართა სასტუმრო ივერიაში, საპატრიარქოს არ ჰქონდა თანხა რომ გადაეხადა და სახელმწიფოსაგან ისესხა, რომ ის აუცილებელი ბანკეტი გამართულიყო და სტუმრებისათვის პატივი მიეკოთ. არ იყო არც ერთი ჟურნალი, არც ერთი გაზეთი, ერთადერთი საეკლესიო კალენდარი გამოდიოდა. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიას აღიარებდა მხოლოდ მოსკოვის საპატრიარქო და მართლმადიდებელი ეკლესიათა უმრავლესობა 1917 წელს აღდგენილ ავტოკეფალიას არ აღიარებდა. სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არ არსებობდა არავითარი შეთანხმება. მოგეხსენებათ, 2002 წელს კონსტიტუციური შეთანხმება დაიდო, 91 წელს ავტოკეფალიის აღიარება მოხდა კონსტანტინოპოლის მსოფლიო საპატრიარქოს მიერ და სულ ავტოკეფალიის აღდგენიდან 77 წლამდე სამი შემთხვევა იყო მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაურის თბილისში ჩამობძანებისა. ეს იყო მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქი ალექსი პირველი, მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქი პიმენი და ბულგარეთის პატრიარქი მაქსიმე 76 წელს ჩამობძანდა. 1967 წლიდან დღემდე ყველა მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაური ოფიციალურ ვიზიტად იმყოფებოდა საქართველოში და არა მარტო მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაურები, აი რომაულ კათოლიკური ეკლესიის მეთაურები, პაპი იოანე პავლე მეორე ფრანცისკეც საქართველოში ოფიციალურ ვიზიტად იმყოფებოდნენ. ჩვენ ეკლესიას ბევრი რამ შეძინა პატრიარქის 46 წლიანმა მოვაწეობამ და მე მინდა დღეს როგორც ძველი მრევლის, აი 76-77 წლების მრევლის წარმომადგენელმა მიულოცო მის უწმინდესობას აღსაყდრების 46 წლისთავი და უსრულო მრავალჯამიერ სიცოცხლე. მისი უწმინდესობის აღსაყდრების 46 წელთან დაკავშირებით აკადემიის რექტორის პროტოპრესვიტერ გიორგის ვიადაძის ინიციატივით და ყველა ჩვენგანის განსაკუთრებული რაღაც მონდომებით შედგა ეს სამეცნიერო კონფერენცია, რომელიც მხოლოდ სამეცნიერო არ გახლავთ, არის მილოცვითიც, არის სადღესასწაულოც და ცხადია მას აქვს მეცნიერული მხარეც. წარმოდგენილი იყო რამდენიმე მოხსენება მრავალი კუთხით, მისი უწმინდესობის მოღვაწეობა კიდევ ერთხელ წარმოჩნდა კონკრეტულად აქ დამცირდა და ზოგადად ქართველი ერის წინაშე. ჩვენი პირადი ასე ვთქვათ მოხსენებით კვლევაც და წარდგინებაც ეხებოდა ერთ მნიშვნელოვან მიმართულებას მისი მოღვაწეობისას, მე უწმინდესობის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოღვაწეობისას, კერძოდ
ძველი ქართული ლიტურგიკული ზოგადად ხელნაწერების და კონკრეტულად ძეგლების მეცნიერული შესწავლა გამოცემისა და დღევანდელ მსახურებაში შეძლების დაგვარი აღდგენის კუთხით. დაახლოებით 30 წელს ისვის ყოველ შემთხვევაში ჩემი მონაწილეობით, აი ამგვარი დაინტერესება მისი უწმინდესობისა შეკრებილი იყო არაერთგზის საპატრიარქოში თითქმის ყველა ის მეცნიერი, რომელსაც ასე თუ ისე რაღაც ნაბიჯები ჰქონდა გადადგმული ძველი ქართული ლიტურგიკული ხელნაწერების კვლევისკენ, მისმა უწმინდესობა მოგცა კურთხევა ყველა ჩვენგანს, რომ გვემუშავა, პირადი შეხვედრაც ჰქონდა არაერთგზის, გამოიკვეთა ის მიმართულებანი, რაზეც უშუალოდ უნდა მემუშავა და რამდენიმე პუბლიკაცია პირადად ჩემი, რაც ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ლიტურგიკული ძეგლის გამოცემას გულისხმობს კურთხევანისას, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ლიტურგიკულ ძეგლებს შორის, განხორციელდა სწორედ მისი მეწინამძღვრობით, მისი შეგონებით, მისი დახმარებით, მათ შორის მატერიალური ღვაწლით, კერძოდ 2002 წელს, როდესაც გამოიცა წმინდა გიორგი მთაწმიდელის დიდი კურთხევანი და 73 ხელნაწერის მიხედვით, ამის შემდგომ 2006 წელს ფუნდამენტური პირველი ტომი ასომთავრულ ნუსხური კურთხევანისა და ბოლოს 2022 წლებში ძველი ქართული კურთხევანის ხოლიოებით, რომელთა ტომებიც ასევე იმავე კურთხევის გაგრძელება გახლავთ. ჩვენ აღნიშნეთ საგანგებოდ იმის შესახებ, რომ მის უწმინდესობას აქვს კურთხევა მოცემული აგრეთვე, რომ გამოიცეს საერთოდ ქართველი მეცნიერთა და ქართველ მეცნიერთათვის კურთხევა მიცემული, რომ გამოიცეს ყველაზე მნიშვნელოვანი ლიტურგიკული ძეგლი, რაც კი ქართულ ენაზე შემონახულია და რაც ყველა ერთ-ერთი ყველაზე დიდი საუნჯია ჩვენი, ეს გახლავთ იერუსალიმური ლექციონარი, რომელიც თავის დროზე 1912 წელს ჯერ კონელი გიგენძემ გამოსცა, შემდეგ მიქელ თარხნიშვილმა, არსებითად ტიპიკონური ნაწილი, მაგრამ მთლიანი სახით და ლიტურგიკული წესით, თავისი ცხადია მეცნიერული და წყაროსნობების სკოლებით, ეს ძეგლი აუცილებელ გამოცემას საჭიროებს და ეს იქნება კიდევ ერთი კაფიო აღსრულება და საქმეთქცევა მისი უწმინდესობის წლების წინ გაცემული კურთხევის. დღეს თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში მართლაც საზეიმო დღეა, რადგან ტარდება კონფერენცია მიძღვნილი მისი უწმინდესობის ილია მეორისადმი. ჩემი გამოსვლა ამჯერად ითვალისწინებს პატრიარქის გამონათქვამების შეხსენებას საზოგადოებისთვის, მსმენელისთვის, რადგან მისი სიტყვები ყოველთვის აქტუალურია. თბილისის სასულიერო აკადემიის გახსნისას უწმინდესმა წარმოთქვა სიტყვა, რომელიც წარმოადგენს დღეს თბილისის სასულიერო აკადემიაში სწავლების და კვლევის პრინციპს. უწმინდესმა ბრძანა, რომ სასულიერო აკადემიამ გარდა იმისა, რომ განათლება უნდა მისცეს მომავალ სასულიერო პირებს, ამავე დროს კვლევითი ცენტრის ფუნქციას უნდა შეითავსოს და აქ უნდა ითქვას მეცნიერებისათვის გასაგონი მრავალი რამ და გასათვალისწინებელი. საყურადღებოა, რომ მოგახსენეთ, თბილისის სასულიერო აკადემია სწორედ ამ პრინციპით მუშაობს. ჩვენთან ხდება მომავალი თაობის სასულიერო პირების, ამავე დროს არასასულიერო პირებისაც აღზრდა და ამავე დროს თბილისის სასულიერო აკადემია დღეს საქართველოში წარმოადგენს სამეცნიერო კვლევის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ცენტრს, რადგან აქ გამოცემულია არაერთი ისეთი წიგნი, რომელიც გაუძლებს მომავლის გამოცდებს. გულოცავ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს, მისი დაბადების 91 და აღსახტრების 46 წლისთავს და ვუსურვებ ჯანმრთელობას და ხანგრძლივ სიცოცხლეს. პატრიარქის აღსახტრებიდან გავიდა 46 წელი და ეს 46 წელი იყო საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ნანგრევებიდან მეღზე წამოდგომის წლები. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით
და ეს გამოწვეული იყო იმით, რომ პატრიარქის ბრძნული სიტყვა და საქმე განუყოფელია. მე 20 წელია დაკავშირებული ვარ თბილისის სასულიერო აკადემიასთან და მაქვს საშუალება, რომ ამ 20 წლის მანძილზე საკმაოდ ახლოდან ვადევნო თვალყური პატრიარქის მოღვაწეობას და აი ეს ამბავი, რომ მართლაც და მისი ნათქვამი და ამ ნათქვამის ხორცშესხმა ერთდროულად ხდებოდა, ჩემთვის ყოველთვის განცვიფრებას იწვევდა და ეს მხოლოდ ძალიან ნიჭიერ და ძალიან შემოქმედებით ადამიანებს ხელ ეწიფებათ. ძალიან მინდა, რომ პატრიარქმა კიდევ ბევრჯერ გაახაროს საქართველოს მოსახლეობის გული და ბევრი ბრძნული გადაწყვეტილება მიიღოს, რომელიც ხელს შეუწყობს ამ ძიმე პერიოდში როგორც ქვეყნის, ასევე ეკლესიის გაძლიერებას. დღეს ყოველ ღირსშესანიშნავი თარიღის აღნიშვნა მიმდინარეობს თბილისის სასულიერო აკადემიაში. პატრიარქის დაბადებისა და აღსაყდრების თარიღები. ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომ სასულიერო პირებთან, საეკლესიო მოღვაწეებთან ერთად დღეს აქ თავი მოიყარეს მეცნიერების წარმომადგენლებმა. მე ერთ-ერთი მათგანი გახლავართ მეცნიერებათა აკადემიიდან მოვლინებული სასულიერო აკადემიაში. და ეს შედეგია პატრიარქის მიერ რამდენი წლით ადრე, მე არ მახსოვს, მაგრამ დიდი ხნით ადრე დანერგილი ტრადიციისა, ცოდნისა და რწმენის შერწყმა. არ არსებობს ცოდნა რწმენის გარეშე და რწმენა, რაც თავარია, ცოდნის გარეშე. აი ეს ტრადიცია, რწმენა და ცოდნა, მათი სიმბიოზი, მათი კავშირი არაჩვეულებრივი ტემპებით მიმდინარეობს დღეს სასულიერო აკადემიაში. საღვთისმეტყველო დარგებთან ერთად აქ ისწავლება ქართული ტექსტოლოგია, საერთო ტექსტოლოგია, ხელოვნება და სხვა მრავალი დარგი, რომელსაც განასახიერებს თვითონ პატრიარქი. რამდენიმე წლის წინ როცა მას მე პიროვნულად შევხვდი, მან მაშინ გადაცხადა ცოდნისა და რწმენის ერთიანობა და თვითონ იყო განსახიერება, ღვთისმოსავი მოძღვარი, ყველა სულიერი მამა, ხელოვანი, მუსიკოსი, მგალობელი, არ ვიცი კიდევ რა დარგი, რომ არსებობს მისი პიროვნების გარეშე. ის არის ნამდვილად სულიერი ვენახის წემსი, ანუ ბიბლიურად წემსი სულიერისა ვენახისაი. ღმერთმა ქნას ეს ვენახი, რომელიც საოცრად ყვაოდა რამდენი წლის მანძილზე და სათანადო სურნელებას ათქვევდა გარშემო, დიდხანს გაგრძელდეს კიდევ და დიდხანს ვიგრძნოთ ამ სულიერი წემსის ქვეშ ჩვენი ყოფნის მნიშვნელობა და რაობა. ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს. აი გულწრფელად ვადო, მართლა სულიერი მამა ყოველი აქ ცხოვრები ადამიანისა. ჩვენი უწმინდესის ღვაწლი ისეთი მრავალმხრივია, რომ აი ორი სიტყვით ვერც კი გამოითქმის, მაგრამ მე იმ ნაწილზე გავამახვილებ ყურადღებას, რომელიც მისას რელიგიური საქმიანობის გარეთ შეიძლება ითქვას პირობითად, ითქვას ამ ნაწილს მოიცავს. ეს არის მეცნიერების თანამედროვე ტექნოლოგიებისადმი მისი მიდგომა და დანერგვა ჩვენს ეკლესიაში, წახალისება და მხარდაჭერა. პატრიარქის ფონდის შექმნა, რომელიც მეცნიერების და კულტურის განვითარებას ემსახურებოდა, 2010 წელს შეიქმნა ეთნოგენეტიკური კვლევის პროექტი და დნმ-ის კვლევის ანალიზები და სამეცნიერო ცენტრი სწორედ მისი პატრონაჟით ხორციელდება დღემდე ჩვენ სივრცეში. არაფერი კიდევ რა უნდა დაემატოს იმას, რომ ტელევიზია აქვს საპატრიარქოს, რადიო მაუწყებლობა აქვს, რომელიც სხვა ეკლესიებს არ გააჩნიათ.
და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ჩემი ხედვით არის კონსტიტუციური შეთანხმების შექმნა, რომელიც მისი უშუალო მონაწილეობით მოხდა. Ანუ დედამიწის ზურგზე მთელ მსოფლიოში ასეთი მოდელი სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობისა არსად არ არსებობს. Და თვითონ ეს დოკუმენტიც, რომელიც არის ძალიან კომპაქტური, 12 მუხლისგან შედგება და ყველა მუხლი ლაკონურად, მაგრამ სავსებით გამოხატავს ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემატიკას, რომელიც ეკლესიას ეხება. Და აქაც კიდევ ერთს გამოყოფთი მხოლოდ არ 12 მუხლიდან, ეს არის საქართველოს სახელმწიფოს საზღვრებს გარეთ არსებული ჩვენი ეკლესია მონასტრების საკითხის დასმა, რომელიც ამ დოკუმენტის მიხედვით ჩვენი ეკლესიის მემკვიდრეობად არის გამოცხადებული. დიასპორაზე ზრუნვა, ფერეიდნელებზე, ლაზებზე, განსაკუთრებით ამ სამყაროს, ქართულ სამყაროსთან დაკავშირება, აი ეს არის ძალიან მცირედი ჩამონათვალი მისი მისიონერული და რაღაც საოცარი მოღვაწეობის. 2023 წელი მთელი წლის განმავლობაში ფაქტობრივ არის პატრიარქის საიუბილეო წელი. არაერთი ღონისძიებით აღინიშნა ეს წელი ჩვენს ქვეყანაში. საერთაშორისო სიმპოზიუმი ჩატარდა, არაერთი კონფერენცია იყო ხატის მოლოცვა მთელი საქართველოს მასშტაბით მოიხსენებათ. Და ამ ფერხულში განსაკუთრებულად არის ჩაბმული ცხადია სასულიერო აკადემია. ვისაც ცოტათი მაინც გაუაზრებია, თუ რა განსაცდელის წინაშე დააყენა ათასწლეულთა ახალი ათასწლეულის მიჯნამ პატარა ერები, აუცილებლად მიხვდება იმას, თუ რა მისიით, როგორი მისიით არის უწმინდესი მოვლენილი ქართველი ერის წიაღში, ქართველი ერის გადასარჩენად. ეს არის მართლაც საგანგებო მისია და მისი ყოველი ნაბიჯი მიმართულია იქით, რომ სინათლეზე გავიდეს ჩვენი ერი. და იმის დასტურიც, რომ ჩვენ ვართ ღვთივრჩეული ერი, როგორც სიტყვიან, ამის დასტურიც არის ის, რომ როდესაც განსაცდელი დგება და დიდი განსაცდელის წინაშე ვიდგით ამ ბოლო ათასწლეულებში, როგორც ილია მართალი იტყვის, მოულენს ხოლმე კაცსა ღვთივრჩეულსა, ზეცისა კაცსა და ქვეყანისა ანგელოზე, როგორც გრიგორ ხალხმცელზეა ნათქვამი. ასე პატრიარქმა იმოღვაწა საოცარი სიბრძნით, სიყვარულით, წმენით და მე მგონია, რომ დაუფასდა მას ეს, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს სამშვიდობოს არის გასული. მე, როგორც ერთ-ერთი ქართველი მოქალაქე, ულოცავ ამდენ საიუბილეო თარიღს და უსურვებ ხანგრძლივ სიცოცხლეს. შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნულ თეატრში ლიტერატურული პრემია ანას გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. წელს ლიტერატურული პრემია ანა გადაეცათ ირმა ბერიძეს, ლელა გაბურს, ნათია როსტიაშვილს და მარინა ბალავაძეს. გამარჯვებულების საკონკურსო კომისიამ გამოავლინა. ღონისძიებაზე მაყურებელმა დიდ ეკრანზე იხილა ნაწყვეტები ანა კალანდაძის შემოქმედებიდან. შეგახსენებთ, რომ ლიტერატურული პრემია ანა, რომელიც ქართველი პოეტის ანა კალანდაძის სახელს უკავშირდება და ქალებსა და ქალმწერლებს ეძღვნება, საქართველოს კულტურის სამინისტრომ 2022 წელს დააფუძნა. კონკურსის ძირითადი მიზანია ქალი ავტორების ხელშეწყობა, წარმოჩენა და წახალისება. ამასთან ერთი ნომინაცია შეეხება როგორც ქალ, ისე მამაკაც ავტორებს და გაიცემა ნაწარმოებისთვის, რომელიც ქალის თემას ეძღვნება. ანა კალანდაძის პრემია, ეს კიდე განსაკუთრებულად ძვირფასია ჩემთვის და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხატო ამ პრემიის და ამ კონკურსის დამფუძნებლებს, ამ იდეისთვის, ჟიურის და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ და ამაღიც. ქალი პოეზიის დედოფალი ანა არის განსაკუთრებული. ამიტომაც ეს კონკურსი არის ყველაზე მეტად საპასუხისგებლო კონკურსანტებისთვისაც და ჟიურის წევრებისთვისაც. ძალიან სერიოზულია, მით უმეტეს, რომ ეს არ არის მხოლოდ პოეზიის ნომინაცია, ეს არის პროზაც, ეს არის თარგმანიც და კიდევ რაღაც სხვა, რომელიც კიდევ უფრო თავისებურია და კონკურსანტებიც ღირსეულია, მე მგონი შერჩევაც იყო ძალიან ობიექტური და ძალიან სამართლიანი. –
საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერითა და ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ეგიდით ანსამბლ რუსთავის დამფუძნებლის ქართული კულტურის მუამაგის ფოლკლორისტ ანზორ ერქომაიშვილის ჩანაფიქრი განხორციელდა და საქართველოს ეროვნულ ფოლკლორულ ანსამბლს ჩაეყარა საფუძველი. ანსამბლი ძირითადად დაკომპლექტებულია საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენელი საუკეთესო მომღერლებითა და სტუდენტებით. ასევე გუნდის წევრები არიან მომღერლები ისეთი ცნობილი ანსამბლებიდან, როგორებიცაა ბასიანი, რუსთავი, ერისიონი და დიდგორი. მომღერლებმა გუნდში მოსახვედრად სპეციალური შესარჩევი და მოსამზადებელი ეტაპები გაიარეს. ამ პროცესში აქტიურად მონაწილეობდა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე. ახალი გუნდის მოსმენა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საკონცერტო დარბაზში გაიმართა. შვიდთვიანი მეცადინეობის შედეგად დღეს შეიძლება უკვე ითქვას, რომ დაიბადა საქართველოს ეროვნული ანსამბლი, რომელშიც გაერთიანებულია საქართველოს თითოეული რეგიონიდან გამორჩეული მომღერლების ჯგუფები. ეს ანსამბლი და მის შექმნის იდეა ეკუთვნის ანზორ ერქომაიშვილს, რომელსაც, როგორც გვეუბნებიან, 10 წლის წინ უნდა ჯერ კიდევ ასეთი ჯგუფის ჩამოყალიბება და მიხარია, რომ კულტურის სამინისტრომ შეძლო მხარი დაეჭირა ამ წამოწყების უკვე პრაქტიკაში განხორციელებისთვის აზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის ცენტრის ეგიდით. სალუტვარო სკოლები, რომლებიც ჩვენ გავხსენით, 30 სალუტვარო სკოლა უკვე 10 წელია მოქმედებს და ამ სკოლების კურსდამთავრებულები არიან ძირითადად ჩვენი გუნდის ახალგაზრდა წევრები. ზოგი სტუდენტია, მთაწმინდელი გიორგი მთაწმინდელის გალობის უნივერსიტეტში გალობს და ასევე არიან გამოცდილი მომღერლები სხვადასხვა სახელმწიფო ანსამბლებიდან და ზუსტად ეს იყო ჩვენი პრინციპი, რომ გამოცდილ მომღერლებთან ემღერათ ახალგაზრდა დამწყებ მომღერლებს, რომ უფრო მეტად შეესისხოვცებინათ და უფრო მეტად გაეგოთ და გაიგონ, როგორ სცენაზე, თვითონ პრაქტიკაში, ჩაწერაზე, სხვადასხვა ღონისძიებებზე. შვიდი თვის განმავლობაში ვემზადებოდით სხვადასხვა კუთხის სიმღერები დავამუშავეთ, ასე ვთქვათ. ჩვენთან მუშაობდა ძალიან გამოცდილი ლოტვარები და შემილია ვთქვა, რომ დღეს ძალიან გვაყოფილი ვარ იმით, რომ ძალიან დიდი მომღერლების გვერდით მომიწია დგომა. პირველად ვიდექი მე სცენაზე და გვერდით ისეთი მომღერლების გვერდით ვიდექი სცენაზე, როგორებიც არიან ბასიანის, დიდგორის, რუსთავის სოლისტები.